Tavari prokuratura Interpolis გადაწყვეტილებას ელოდება ქართულმა მხარემ საერთაშორისო ორგანიზაციას მიხეილ სააკაშვილზე ძებნის გამოცხადებასთან დაკავშირებით შუამდგომლობით უკვე მიმართა, თუმცა პასუხი არ მიუღია. Ამის შესახებ თავარი პროკურორის მოდგილემ ირაკლი შოთაძემ ჟურნალისტებთან საუბრის ეს განაცხადა საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს ბრალი 4 საქმეზე 6 წარდგენილი. 7 ნოემბრის საქმეზე სააკაშვილს საკვეთი ღონისძიების სახით თბილისის საქალაქო სასამართლომ პატიმრობა დაუსრულებლად შეუფარდა სააკაშვილზე ქვეყნის შიგნით ძებნა უკვე გამოცხადებულია. საქართველოს პროკურატურა ამის შესახებ შესაბამისი შუამდგომლობით მიმართა ინტერპოლს და ველოდებით ინტერპოლის გადაწყვეტილებას. ამ ეტაპზე ინტერპოლს შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს.